მე ვფიქრობ რომ პრობლემა თავისთავად ისიც რომ აი ამ ტიპის დოკუმენტის განხილვის ძირითადი კონტექსტი თუ შლეიფი რომელიც მას მოყვება ახლა არის ძირითადად დაკავშირებული ერთი მხრივ სამხედრო სავალდებულო სამსახურის ინფორმასთან რომელსაც კოდექსი ახლა გვთავაზობს და მეორე მხრივ რელიგიური ორგანიზაციების უფლებრივ საკითხთან რომელიც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ქვეყნისთვის გულისხმობ დემოკრატიის კონტექსტში მაგრამ ამ შემთხვევაში კოდექსის რეგულირების სფერო არის სრულიად სხვა რაღაცა და ვფიქრობ ეს თავისთავად ეს ფაქტი რომ სწორედ ამ საკითხებზე კეთდება მეტი აქცენტი მიანიშნებს მინიმუმ ორ რაღაცას ანუ ერთი ის ძალიან სიმპტომატურად მიანიშნებს ამავდროულად პირველ რიგში მიანიშნებს იმას რომ ხელისუფლებამ ვერ აწარმოა საკმარისი სტრატეგიული კომუნიკაციები და იმ საერთო პოლიტიკის ფონზე ხო რომელიც მას აქვს საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკაში თუ პოლიტიკის არ ქონის ფონზე ალბათ უფრო ზუსტებით ვიქნებით თავდაცვის კოდექსის შემოტანა ხო თავისთავად რომელიც წესით ქვეყნის ეროვნულ თავდაცვის აუბას უნდა ზდიდეს და მსაჯულს უნდა ზდიდეს აი ეს ორი რაღაც ერთმანეთთან არის სრულიად არათავსებადი ანუ კიდე ერთხელ არსებითი საკითხი დღეს არის არა კოდექსის ცალკეული დებულებები არამედ ჩემი აზრით არამედ ის ემსახურება თუ არა ეროვნულ თავდაცვის შესაძლებლობებს და კოდექსი ხო? თავისთავად იმ ფონზე, როდესაც ხელისუფლება კიდე ერთხელ მეორებ აწარმოებს ეს რბილად რო ვთქვათ ეკლექტურ საგარეო თავდაცვის პოლიტიკას, რაც გულისხმობს მათ შორის ძალიან სამწუხაროდ იმასაც, რომ ჩვენივე ხელით ესე იგი რაღაცნაირად ვასუსტებთ ჩვენსავე სტრატეგიული გრავიტაციის ცენტრს, რაც უნდა გულისხმობდეს ჩვენი ხალხის და მოქალაქეების ურყევნებას იმის შესახებ, რომ საჭიროების შემთხვევაში იარაღით ხელში დავიცავთ ამ ქვეყნის სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. ანუ თუ ამ განწყობას და ნებას ვურტყავთ ერთი მხრივ განცხადებით იმის თაობაზე, რომ რამდენიმე საათში იქნება ჩვენი პარალიზება შესაძლებელი, აი ამ მუდმივი რაღაცა გლობალური ომის პარტიის შესახებ მინიშნებებით, მეორე ფრონტის არდაშობის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ერთი მხრივ ამას აკეთებ და მეორე მხრივ აინიცირებდე კოდექს, რომელმაც რაღაცნაირად უნდა შეცვალოს მაგალითად სამხედრო სავალდებულო სამსახურის ფორმა, ხო? გასაგები მიზეზების გამო კიდე ერთხელ აი ამ კონტექსტში მინიმუმ იწევ უნდობლობას იმის თაობაზე, რომ არის კი მიზანი ანუ ქვეყნის თავდაცვის შესაძლებლობების და ამ კოდექსის. გულწრფელად რომ გითხრათ, მე არა ვარ ამ კოდექსის მიმართ, ანუ ჩემთვის სულ ერთი არ არის მინიმუმ ეს დოკუმენტი იმის გამო, რომ წლების მანძილზე მუშაობდი იმ ადამიანებთან ერთად, ვინც გულისხმობ ბიუროკრატებს და თავდაცვის სამინისტროს საჯარო მოხელეებს და ოფიცრებს, ვინც არსებითად ეს ტექსტი მოამზადეს მისი დიდი ნაწილი. თუმცა აქ გვაქვს აშკარა კოლიზია ერთი მხრივ აი ამ ტექნოკრატების მიერ მომზადებულ ექსპერტულ დოკუმენტსა და იმ დისფუნქციურ პოლიტიკურ პროცესებთან, რომელსაც ქართული ოცნების ხელისუფლება დღეს გვთავაზობს, ხო? ანუ პრინციპში მთელი ის ნორმალ ძალიან კარგი დებულებები, რომელიც კოდექსში ჩაიდო, იგივე სამხედრო სავალდებულო სამსახურის მიღმა ამ კოდექსში მაგალითად საუბარია იმ შესახებ, როგორ დარეგულირდეს მოხალისეობის საკითხი თავდაცვის სფეროში. საუბარია მაგალითად იმის შესახებ, რომ ქვეყანა როგორ მოემზადოს ქვეყანა, თქვათ, ეროვნული წინააღმდეგობისთვის. საუბარია ტოტალურ თავდაცვაზე და სხვა ბევრ ისეთ მნიშვნელოვან კონცეფტზე, რომლის დამაგრებაც კანონში, კანონის დონეზე შემდეგ უკვე სახელმწიფო თავდაცვის სისტემას მისცემდა საშუალებას, რომ ამ ყველაფერზე დაეშენებინათ შესაბამისი პოლიტიკები, მაგრამ პრობლემა არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ ის, რომ ხელისუფლება არაპირებს ამ პოლიტიკების შეცვლას, მაგრამ სამაგეიროდ აი ამ კოდექსის მეშვეობით დარეგულირებს ისეთ სრულიად არარსებით საკითხებს თავდაცვის სფეროში, რომელიც ვერ გაზდის აი ამ ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობას. აი ეს არის ანუ ცვლილებებში ასახულე ის, რაზეც თქვენ ისაუბრეთ, ეს რამდენიმე ფაქტორი მაგალითად თავდაცვის უნარიანობის გაზრდას რაც ემსახურება და ამ ცვლილებებს მიიღებენ, თუმცა არაპირებს სახელმწიფო ამ პოლიტიკის გატარებას. იმის გათვალისწინებით რომ პარალელურად გასაკეთებელი იყო უამრავი რამ, ხო? ანუ ჩვენ ანუ რა კონტექსტზე ვლაპარაკობთ? ერთ ჩვენ ხედავთ რომ უკრაინაში მიდის ომი, ამ ომის კონტექსტში ხდება თავდაცვისა და უსაფრთხოების სისტემის გადაზრება პრაქტიკულად ყველა ქვეყანაში. ხდება თავდაცვის სისტემის ახალი ანუ ბიუჯეტების, რესურსების და ახალი ტიპის შეიარაღების შეზღუდვა პრაქტიკულად ყველა ქვეყანაში. და როცა ამას არაკეთებ და მე აინიცირებ რაღაც დოკუმენტს, რომელიც მათ შორის ეხება ისეთ სენსიტიურ თემებსაც, როგორიც არის სავალდებულო სამსახური, როგორიც არის თქვა იგივე რელიგიური ჯგუფების უფლებრივი მდგომარეობა,
კიდევ იმეორებ, აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით აჩენს არასწორ განცდას, რომ ეს არის ხელისუფლების მიზანი. თავდაპირველ ეტაპზე, ჯერ კიდევ 2017 წელს, როცა ამ კოდექსის ინიცირება სამინისტროს შიგნით დაიწყო, მე სრულიად დარწმუნებული ვარ, რომ ეს განზრახვები არ არსებობდა ამ დროს და იყო უბრალოდ მართლა კეთილ შობილური განზრახვა, მოწესრიგებულიყო მთელი რიგი პრობლემები თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროში, წლების მანძილზე არსებული მემკვიდრეობა, თუნდაც იგივე სავალდებულო სამსახურის სახით, რომელიც დღეს არსებული მდგომარეობით გულისხმობს იმას, რომ არ ვიცი, იცი თქვენ, რომ თავდაცვის სამინისტროს გარდა სხვა რამდენიმე უწყება იწევს ამ წვეონდელებს, მათ შორის სასჯელ არსებულობის დეპარტამენტი, ნუ წარმოუდგენელი რაღაცეები ქონდა მემკვიდრეობით, ამ ყველაფერს დაარეგულირებს, მაგრამ სამხედრო სავალდებულო სამსახური ჯამში მხოლოდ ამას არ უნდა გულისხმობდეს, რომ რაღაცა ეს მნიშვნელოვნად ოპოზიციის ერთ-ერთი მთავარი შენიშვნა გარდა იმ დისკრიმინაციულობის არის ისიც, რომ როდესაც იწვევენ სავალდებულო სამხედრო სამსახურშიო მოქალაქესო, ეს სამსახური მას რეალურად არაფერს არ აძლევსო და არასწორად არის სისტემა აწყობილიო. ამ ხრივ თუ იქნება რამე ცვლილებები ამ კოდექსში? ანუ კოდექსი მნიშვნელოვან ცვლილებებს თავაზობს წვეომდელებს ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ დღეს არსებული ვალდებულების ფორმა, რომელიც გულისხმობს ერთ წელიწადს, გული ჩამოდის 6 თვემდე, მცირდება 6 თვემდე. პლუს არის იქ. ეფექტიანი იქნება ეს 6 თვემდე. აი, იქნება თუ არა ეფექტიანი, ეს საბოლოო ჯამში დამოკიდებული არა კოდექსზე და ამ ჩანაწერზე, არამედ თავდაცვის პოლიტიკაზე, რომელსაც ესა თუ ის ხელისუფლება გაატარებს. არსებობს რა სერიოზული კითხვები აი ამ პოლიტიკასთან მიმართებაში, მათ შორის იმ ტიპისაც, რომ თქვა ჩვენ არ ვიცით როგორია ეს პოლიტიკა მარტივი მიზეზის გამო, რომ დღემდე არ არის თქვა დამტკიცებული ეროვნული თავდაცვის სტრატეგია, ეროვნული უსაფრთხოების კონცეფცია არ არის განახლებული. ამ ფონზე რთული სათქმელია, რომ ჯამში ამის გაკეთება უნდა ხელისუფლებას. თორე თავისთავად კოდექსის ეს ჩანაწერი აუმჯობესებს იმ მემკვიდრეობას, რაც გვაქვს, მაგრამ არსებითად შეცვლის და რაც თავარი გააძლიერებს თუ არა ქვეყნის ეროვნული თავდაცვის შესაძლებლობებს, აი ეს არის სერიოზული კითხვის ნიშნის ქვეშ ჯერ კიდევ და კოდექსი ვერ პასუხობს ამას. იმ შემთხვევაში თუ ვთქვათ, ეს სტრატეგიული კომუნიკაცია ბუნებრივად თავდაცვაში ძალიან დიდ როლს თამაშობს, მით უმეტეს 21 საუკუნეში, მაგრამ ვთქვათ, აი ჩვენ საუბარში რომ ვუგულებელ ყოთ ეს სტრატეგიული კომუნიკაციის საკითხი და ის თუ როგორი ჩანს მთავრობის პოლიტიკა. ამ ფონზე ის ცვლილებები, რაც არის ასახული ამ ახალ კოდექსში, რა ეფექტს მოიტანს გრძელვადიან პერსპექტივაში თქვენი აზრით, როდესაც თქვენ მუშაობდით ამ ადამიანებთან ერთად, ვინც ამ ცვლილებებზე მუშაობდა? იმ ცვლილებების მიხედვით, რომელიც ასახულია ამ დოკუმენტში, რაზე ქონდათ მათ გათვლა, ვთქვათ, გრძელვადიან პერსპექტივაში, რა შედეგებს მოიტანდა ეს? სწორედ აი ამ კონფლიქტის გამო, პირობითი სახელით კონფლიქტის, დისფუნქციურ პოლიტიკასა და ტექნოკრატიულ გადაწყვეტებს შორის, რომელიც თქვათ ბიუროკრატები ამზადებდნენ, ხო? აი ამ კონფლიქტის გამო თვითონ ეს დოკუმენტი გამოვიდა ძალიან ეკლექტური. აი ამის ახსნა შემიძლია მაგალითად იმ აი ესეთი კოდექსი გვთავაზობს თქვათ მოხალისეობის საკითხის დარეგულირებას, ამისთვის შეიქმნება სახელმწიფო თავდაცვის სამინისტროში სიპი, რომელიც დაეხმარება უკვე არსებულ სამოხალისე ორგანიზაციებს, ალბათ საზოგადოებას სმენია თქვათ ISIS-ა და ლეგიონის შესახებ. ეს არის ორი ძალიან კარგი ინიციატივა, ძალიან თვითკმარი ამ წუთას, მაგრამ რასაკვირველია, თუ მათი დახმარება მოხდება თავდაცვის სამინისტროს მხრიდან სწორედ ამ სიპის მეშვეობით, მე ვფიქრობ, რომ ეს არსებითად გააუმჯობესებს არაუბრალოდ რაღაც ახალგაზრდების მონაწილეობას საერთო თავდაცვის სისტემაში, არამედ შეცვლის სტრატეგიულ კულტურას ამ ქვეყნის. თუმცა აქ, ანუ როცა ეკლექტურობაზე ვსაუბრობ, ერთი მხრივ არსებობს ესეთი ჩანაწერი, მაგრამ მეორე მხრივ თავდაცვის სამინისტროშიც და მის მიღმაც, ჯერ პოლიტიკოსებში, ჯერ კიდევ არსებობენ ჯგუფები და არ ვიცით რა ამ ჯგუფების საბოლოო ესე ვთქვათ გავლენები სადამდე მივა, რომლებიც ამ ყველაფერს უყურებენ არა თავდაცვის უნარიანობის გაზრდისთვის, არა სტრატეგიული კულტურის შეცვლისთვის, არა მოხალისეების, ესე იგი, ინტეგრირებისთვის თავდაცვის სისტემაში, არამედ კონტროლისთვის მაგალითად, ხო? ეს კონტროლი გულისხმობს პოლიტიკურ კონტროლს, ვთქვათ, იმ ახალგაზრდა მოტივირებული ახალგაზრდებისა, რომელსაც ხელისუფლება მაინდამაინც არენდობა და ამ თვალსაზრისით ურჩევნია, რომ კიდევ ახლოს ყავდეს. ვიდრე ეს ჯგუფები ესე თვითორგანიზდებოდნენ, ხო? მეორე მხრივ იმავე სამინისტროში არსებობს ჯგუფი, რომელიც ამ ყველაფერს ძალიან ჯანსაღად უყურებს და სწორედ იმ ამოცანას ხედავს, როგორ მოხდეს ამ ხალხის გამოყენება ომისა და მშვიდობის დროს, სხვადასხვა ტიპის კრიზისების დროს, ხო? და აი რომელი ჯგუფი გამოიმარჯვებს, რა პოლიტიკური კონექტურა იქნება ქვეყანაში საბოლოო ჯამში კოდექსის ეფექტურობას თუ ეფექტიანობას გაიზომება, ამით არა იმ ცალკეული დებულებით, რომელიც ახლა იქ წერია, იმიტომ რომ კოდექსი არის საბოლოო ჯამში უბრალოდ პრინციპებს აყალიბებს,
da, practic, mai știu de ba, ce să vă mulțumim, hardam ceri documente, da, practică.